ქოც მომღერლებო, რა ვიცი, არ აღნიშჩიტებო, პროპაგანდონებო, ტაშფანდურით რომ დარბიხართ ქოცების დაკრულზე და მათი სალაფავით იკვებებით, აი ყველა აი მომღერლები, მსახიობები მნიშვნელობა არ აქვს. ძალიან ცუდი ამბავი მაქვს თქვენთვის. მას შემდეგ რაც ორბანი ჩაირეცხა და უნგრეთის ვეტო მოისპო ევროკავშირში, ევროკავშირმა მიიღო ახალი სანქციების პაკეტი რუსეთისთვის. მეოცე პაკეტი არის ეს. და ამ სასანქციო პაკეტში უკვე მოხვდნენ რუსი მომღერლები, პუტინის რეჟიმის მადიდებელი და ხოტბის შემსხმელები. აი ეს გელი თქვენც წინასწარ რო იცოდეთ, მე ვთქვათ რომ აი ჩვენ რა ვიცოდითო, უნდა იცოდეთ ყველა ქოცი მომღერალი, ყველა რეჟისორი, ყველა ეს პროპაგანდონი, ყველა რომელიც სალაფავის ძვლის გადაგდებულის გულისთვის ემსახურება რუსულ ქოცურ რეჟიმს, დასანქცირდება ფინანსურად. ვეღარ გამოიყენებთ საბანკო ბარათს, ვეღარ გამოიყენებთ საბანკო მომსახურებას და ივლით ასე გაუბედურებულები. არც ერთი ბანკი არ მოგემსახურება და ევროკავშირის ქვეყნებში წასვლაზე ხო ლაპარაკი ზედმეტი არის და ძალიან კარგია. ძალიან კარგია. უმღერეთ ეხლა ბორიას. მაშინ როცა ხალხს ატერორებენ და ატყავებენ ლამის ცოცხლად. ამ დროს თქვენ უმღერით, ვინ ახართ? მეტი რა ქვია იმას აქა იუდას მოდგმის გამყიდველობას, ეგ არის ზუსტად. აი თქვენ ახართ და ვერ დაიმალებით ვერც ერთი იმის, რა ქვია, სამსახიობო თუ სარეჟისორო თუ რა ვიცი, კიდევ რა სამხატვრო ან რამე სხვა სახელოვნებო პროფესიის უკან. თქვენ ხართ რეჟიმის მსახურები, თქვენ ხართ ანტიქართული, პრორუსული, სატანისტური რეჟიმის მონები და ებძვით ქართველ ხალხს პირდაპირი მნიშვნელობით. გაავრცელეთ ეს ვიდეო, ბევრმა ადამიანმა ნახოს და გააგებინოს ამ უბედურებს რა ელით.